გუშინდელი გუშინდელი შეკრების კადრები მე ვიხილე ტელევიზიით და მე ცხადად ვნახე ის რომ ადამიანთა ჯგუფი რომლებიც თავიანთი კონსტიტუციური უფლებების ფარგლებში კერძოდ კი გამოხატვისა და შეკრების თავისუფლების უფლების ფარგლებში ცდილობას აწყობდნენ რუსთაველზე ჩემი თვალით ნახე რომ მეორე ადამიანთა ჯგუფი ამის საშუალებას არ აძლევდა მაგრამ ჩემთვის როგორც მოქალაქისთვის პრობლემატურია შემდეგ პოლიცია რომელიც იქვე იმყოფებოდა და რომელსაც არ აქვს არანაირი მგრძნობელობა უმცირესობის უფლებებისადმი როგორც ჩანს საქართველოში და არ ესმის რომ კანონის წინაშე ყველა თანასწორია არ ჩაერია არ აღკვეთა ეს ქმედება იმ ორგანიზებული ჯგუფის მხრიდან და მე დღეს ვაპროტესტებ სწორედ ამას Make sure that everyone in Georgia enjoys the same rights. And I think it's important because I understand I thought it was the first time in Paris. And the people you've seen today are very brave. And come to some of my colleagues in the diplomatic corps to support them. პროვოკაციაზეა ყველა მოსული და ესეთი ორი ბავში დაიჭერეს ახლა პროვოკაცია გაუგებს. მე გავანთავისუფლე, მე კი არა უფალმა გავანთავისუფლე. მე ვინა ვარ? მე ცოდვილი მგელი ვარ. მე ამატკერა რუსის ტანკებს ვედექი აქ იცის თქვენ. ეგ აქ დაიხოცნენ ჩემი ძულები და ჩემი ახლო აღმლობა და თქვენ ატარებთ აქ რაღაცეებს. აღმლობა შეიძლება? რო გადაფაროთ გარეჯის მონასტრის ამბები და გადაფაროთ თავრობის ამბები, არა? ეს არ შეიძლება, ეს არის უკანონობა, ეს არის უსდელობა, უსინისობა. ჩვენ პატივსიან დროის ავადმყოფი ადამიანები ვარ, რატო არა იმ ავადმყოფსაც უნდა მიეცეს თავისი ადგილი და ნიშა. საქართველოში არ ყოფილა როდისმე რომ ავადმყოფ ადამიანს ჩაგდიდეს. ან ეკლესია, ან რევლი, ან ქვეყანა.